ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის გიორგი კვირიკაშვილმა კორპორაცია გისკოს დელეგაცია მიიღო. შეხვედრაზე მხარდება საქართველოს IT ინკუბატორის პროექტი და მისი განხორციელების პროცესში მსხვილი ამერიკული ტრანსნაციონალური კორპორაცია გისკოს მონაწილეობის საკითხი განიხილეს. გისკოს დელეგაციას რეგიონული ვიცე-პრეზიდენტი პოლ ბეცისი ხელმძღვანელობდა. IT ინკუბატორის პროექტი ითვალისწინებს ქართული IT კომპანიების დახმარებას, რათა მათ მიეცათ განვითარების მეტი შესაძლებლობა და საკუთარი პროდუქცია ექსპორტზე გაიტანონ. ამასთან კორპორაციის წარმომადგენლებმა სურვილი გამოთქვეს მხარდაჭერა აღმოუჩინონ საქართველოს შეზღუდული შესაძლებლობების პირთა მომზადება გადამზადების სფეროში, რათა მათ IT უნარჩვევები შეიძინონ. შევთანხმდით, რომ Cisco გაგვიწევს ტექნიკურ დახმარებას IT ჰაბის შექმნისთვის, IT ინკუბატორის ჩამოყალიბებისთვის. ეს ძალიან კარგი საშუალება ადგილობრივი, ასე ვთქვათ, ტექნიკური ნიჭით დაჯილდოებული ადამიანებისთვის, რომ ისინი დასაქმდნენ და შექმნან სხვადასხვა ტიპის საექსპორტო პროდუქცია, მათ შორის პროგრამული უზრუნველყოფები, ქსელური გადაწყვეტის საშუალებები და ასე შემდეგ. ასევე მათ ძალიან საინტერესო წინადადება აქვთ განათლების კუთხით, რომ მოაწყოს სპეციალური პროგრამები შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებისთვის, რათა მათ მიიღონ სპეციალური განათლება.